Ma io mi stavo guardando, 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 mi stavo გარემოს დაცვა სოფლის მეურნეობის სამინისტრომ შეიმუშავა სამრეწველო ემისიების შესახებ კანონ პროექტი, რომელიც ასოცირების შეთანხმებით გათვალისწინებული ვალდებულებების შესრულებას ისახავს მიზნად. ეს ეხება მსხვილი სამრეწველო საწარმოებისთვის ახალი ვალდებულებების დაწესებას, რაც გულისხმობს გარემოს დაბინძურების შემცირების კუთხით თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვას საწარმოებში. დღეს ჩვენ გვქონდა ბიზნესის წარმომადგენლებთან შეხვედრა იმისთვის, რომ დეტალურად განგვეხილა ახალი რეგულაციები, მათი გავლენა რა იქნება ბიზნესზე და რა თქმა უნდა მოვისმინოთ ასევე ის გამოწვევები, რაც შეიძლება ქონდეს ბიზნეს ახალი რეგულაციების შესრულების.